Avisarmevit, tu poți să-l mai curebele, bă, gada cena, economicuri da, gesti da, itzko. Memisit sa ancoami, vei fi agiur gadzeva. Ce mi te-a unde listu mari gahlat, sa transportul teritoriului, culevit centris, ca nu zvanele, hau Georgia, se experte, batoni pata, cagare ișuli. Avisarmevit, batoni pata, madloba, tkani droistis. Ara ce heba, ce mi te-a unde listu mas, ratkom da es, am ușut că vaši te-a unde listu mas, ce heba, hteba tu ara sa cartulus, ki exist helon uriga cu treba, tera aris gamusa oli, da mi-e ore tema, ratkom da amastan mi bunule, es gahlot, gahteba tu ara azerbaidjanis, sa transportul de repani, sa cartulus, gahlot, gamavali de repnis concurente. Da, am terminat ce au ușit treva unde listu, da, s-a interesat, mi-a hilos gahlot. Patrupa, da, uite, ce mi-a dat seama, pirolul și itchit minda ogmartot, esetit, rom, și eu pasul sa cartulus kiniza, ram, cum are oba și ais, dar are sa ciro rom, etit holdingat, ce am ocalibdes. Ketil, pirolul și minda, hazi da usua, kinizis adgils, ce nu se economica și la adgils. Isum Kinigzas, acel danem, când am scutit mișnul, ba, școala s-a snobili, am anunțat uzurul cos, adam i-a nebis datuit, isum scutit, usap, cu gada zidua, uzdau 3 sati, zgan baloba și am domis datuit, va ales mișnul, oni, oga me, si prepsi gada vipan, Kinigzis, ținim, tlian și da producții, da, lobit, ertim teli, ori procenti, o ezolie, te stormețas, dar nenela, ca un din arechi, dar ochi, nici și eu nu s-au levit, ci deba, nenela, da, acolo, bitor, mus, da, cu 100% ce am da, e în bolo, e psișurit, li zgam, e și kinic zis, și eu nu s-au levit, sigur, clien și da, product și, atunci, da, kinic zis, clien și da, product, șemci, mimar, șemci, reba, aici, cam o să o levit, ce nu s-au levit, șemci, revit, cam o să o levit, tweet, zidvis, da, tweet, brumbi, șemci, revit, și mi-e bine, am de vedea cifrit smovih mario, e sa list. Da, acolo, dormos, da, cu 3% trebuie să-i trai, te sari. Iam și da, producta și am țire, ba, ori atas, tormet, ori atas, hramet, le-am și da, tu e bunua, bolo, ati, tormet, ți-ai zgamulat și ți-ai zgamulat, da, 3% tare și am țire, boli, tu e bunua, e sa este de colo de ziri, tadi, mahasia te vei, că nu există, sa cum e nobis, ca să spui, nu e manzi, tanaris, ca da zi doli, tu ești concret. Modi, am asta, ne-am legat, și alte teste, ma. Îmi s-a spus că există ori și paseba, funcționare, ori și paseba, mă va fi noi. Ne gamu hodi sam aspect. Pirul, când există și paseba, am ținut un gamu hodi de corporatiul cinjianu, când există mogebis, când există mușa personalis, da, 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 când există efectia nobis gamu hodi. Meore componente, este sahom tipul evrei. Anu, tu ra contribuția și ea, Kinigzas, სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადების სახით, დივიდენდის სახით, მოგების სახით. ხოლო მესამე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით. ანუ რადგან საქართველოს კინიგზა ეს არის ტრასეკა, სატრანსპორტო დერეფნის ერთ-ერთი რგოლი, მნიშვნელოვანია მისი წარმოსახვა თუ რა სატრანზიტო გადაზიდვების გენერირება შეუძლია. ამიტომ აი ამ სამი გენერის მიხედვით უნდა შეფასდეს საქართველოს კინიგზის funcționireba s-a dreptul. Mă duc, randem un aspect de gama hule, pora dreba, rugoria misic minda mogeba. Bolot slăbși. Kideti aspect minda hazi gauza, absolut tot contraproductivul ia, ragat sina celtan ședare, ragat ce ușune ședare, se zic neba ati, tormet sliani, trendis mihedic, dar bata am și unde pro realuri, s-a sunat asta nebis, via, dacă te vai, s-a zis aliam nici nu lovani. Tu ce mai vede, doria ta, și doria ta stormet se zda, doria ta samet, doria ta stramet se dai or segmentat, ca o copt, da, și la da, mogebis, nici nu lovas, da, hloebi, boloșui celita, ci kinidis mogebaris, hunger și în ciregul. E zalem nici am dobrivit Cipria, dar ce hebe dividends. Bolo od hitzlis gamma lovas și sacatulos kinidis, kernis dividendi, armiuția. Tu ce și la da, doria ta și doria ta stormet se zda, dividendis moțuloba, samgen meti iho, dacă da, asom muzdat milion lars și ad genda. Bună privire, aki smis, ki tva, de mize zeptan, dacă au și șirebit. Aici ar fi chitot, toată noaptea. Da, tu ai arsenet, șem țirebuli și nu s-au ale. Da, practic, urat, kinigza, zaralzea.
am chris gânul, am derimit chris gânul, oretos tot mai deslidan. Es saiter șoriso invest orebistui s-a signalia. Da, la ușurat rachtei bancii au trebuit să fie tundat soplio bancii, șepa se bit, tundat smagalitat, same zoblustan ședare bit. Nu, investorii au vorba să se amstrie. Da, logicuri arom. Da, investiții au ținut la cite. Au ținut la cite. Ori situit vitruirea din transportul sferos și de chimică transportul sferos. Nici nu noua nirgulia, rogoria investiție bis, idabiri investiție bis, tundați, idabiri investiție bis, goma, ciprul igamo sa huleba, mă gata, tu orientați tot mercels. Exas samoci, exas ati milioane de dolari, cu transportul sector și rați, pniani investiție bis, portfelii s-au dat tot mercels și agenda. Când vorbim de schramețe, zotul or procent am de șeguncit de transportul speroși investiție bismoțul obanu, rogau potetime ori, same ger șeguncit de pidapiri uțhovuri investiție. Analogii urat, când investiție bismoțul da, scoate scoate sa finanțul institut de bidan, da, orietas oțel, pandemii speroși, titmis nolia pidapiri, nu 6 milioane dolari, ce de. Anu, investiție bismoțul. Etri varna guacra. Tot da, mas mizezi gașini. Iar gaudinare, iki daro. Am perioadă, deba kinigzi sa operațio, asta ce ebit da sve zahrit, anu sa operațio, da ne zim, mati uat rotko, da ma urabi sa sa gebi, o sa operațio șemo sa lebi, si deba, în toroc deba, dolaris da, laris gaupasio, ba, mihor timisa, nu, Kinix și Shemosau, Zotmos da ati procenti. Dolar și hteba, da, am întâmplat. Ce mi-a dat Mosahelit, obiectul și pasele, știți, mai ales dolarii în aia, cost, zilitadi și pasele. Sau ai, tu și eu avea, s-a operație, mogebidan, Shemosau, tu, orietas torme, țamețel și cu as, samos da hutia, samos da ati, milioane de dolari. Titkmis 60 70 milioane dolari am de aris 2019 წელს შემცირებული. Შეიძლება ლარში გადაყვანილი გარკვეული ტოლობა მივიღოთ, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ დოლარში ავსახოთ შედარება, იმიტომ რომ შემოსავლები როგორც ზემოთ აღნიშნე, არის დოლარში შემოსული. რაც ხალხს უსვამს კინეზის საკრედიტო რეიტინგის დაქვეითებას. დაუარესებას. დაუარესებას, რაც პირდაპირი სიგნალი არის ინვესტორისთვის, რომ აქ ფული არ მოჭარდა. მიმაღალისკენ, ხომ? რა თქმა უნდა, მე ახლა ამ თემას გავავრცელებ, რასაც ჰქვია ისეთ პრესტიჟული ორგანიზაციების, როგორც Standard & Poor's ან და სხვადასხვა სოფლიოში გავრცელებული შეფასებელი ორგანიზაციები. Kinigzis მდგომარეობა თუ 2010 წლიდან დავიწყებ გარკვეულ ეტაპზე იყო, ეს იყო BB მინუსის დონეზე, შემდეგ ჩვენ სამი წელი ავწიეთ ეს 12-დან 15-მდე B პლუსის დონეზე და შემდეგ 15-დან ისე დაქვეითდა და აი ახლა ჩვენ შეიძლება კიდე BB მინუსის ქვემოთ კიდე დავიწიოთ ერთი საფეხური. ეს არის უმაღლესი რისკი ფაქტიურად ინვესტორებისთვის. Გეთანხმებით, ეს არის სიგნალი ინვესტორისთვის, რომ აი აქ სარისკოა გარკვეული ინვესტიციების განთავსება. Მე შედარებას მოვიყვან იმ დერე ფანში, სადაც ჩვენს გარდა სხვადასხვა ქვეყნებია, თუნდაც ყაზახეთი და აზერბაიჯანი, მათ აი ამ პერიოდში ეტაპობრივად მიაღწიეს რეიტინგის გაუმჯობესებას და ისინი არიან დღეს დაახლოებით 4 საფეხურით ზემოთ BBB მინუსის დონეზე. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ აღარ არის ნაკლებად სარისკოა ინვესტიციების განთავსება და შედეგიც თვალნათელია, რომ პირობითად აზერბაიჯანის რკინიგზამ ბოლო წლებში 900 მილიონი დოლარი სხვადასხვა საბანკო ინსტიტუტების დახმარებით მოიზიდა, მთლიანად კაპიტალური შეკეთება მოახდინა ბაქოდან გარდაბნის მიმართულებაზე, უფრო მეტიც მუდმივი დენის ელმავლების ტარების მუდმივი დენი და მის ცვლადენზე გადავიდა, რაც ბევრად ეკონომიურია ელექტროენერგიის და დაზოგვის მოსავლისით. ამავე დროს ბაქოდან დღესდღეობით 400 მილიონი სესხსია საუბარი რუსეთის საზღვრამდე, აქაც კაპიტალური შეკეთება გააკეთოს და აი ეს რეზუმირება, რომ გავაკეთოთ აი ამ ინფრასტრუქტურაში ჩადებული თანხების, გამოდის ის, რომ სატრანსპორტო დერეფნის და აზერბაიჯანის ისეთი საკვანძო პუნქტები, როგორიც არის ალიარტის და ბაქოს ნავსადგურები, თუ დერეფანი თლიანად განიცდის თვითნაკადების კლებას,
აი ეს წერტილები, სახდიანი სატრანსპორტო წერტილები, განიცდიან თვითნაგადების მატებას. Რა 2020 წლის შედეგების განხილვის დროს ბაქოს ნავსადგურში თითქმის ყველა მუხში შრალი ტვირთები, ნავთობი, საკონტეინერო გადაზიდვები, ყველა ტვირთების ზდა ფიქსირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი პირველ რიგში ინვესტიციებთან არის დაკავშირებული. Კიდე ერთი მიზეზი იმისა, რომ უცბად მოხდა შემოსავლების შემცირება და რკინიგზის ძირითადი ფინანსური მაჩვენებლების გაუარესება, მდგომარეობს ქართული რკინიგზის. საქართველოს რკინიგზის, დიახ, საქართველოს რკინიგზის მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს რკინიგზის მენეჯმენტმა ვერ მოახერხა ბაზარზე, გულისხმობა სატრანსპორტო ბაზარზე ისეურად რეაგირების შესაძლებლობა ვერ გამოიჩინა. ქვემოთ გავშიფრავ რა მაქედოლობაში. უკვე 2010 წლიდან რეალურად ჩანდა, რომ ნავთობი, ნედლი ნავთობი მილსადენში წავიდოდა და საქართველოს რკინიგზის და არა მარტო საქართველოს რკინიგზის, მთლიანად დერეფის მოთამაშე ქვეყნები დაკარგავდნენ ენერგო მატარებლებს რკინიგზით. აქედან გამომდინარე, უკვე აი 2010, 11, 12 წლიდან უნდა დაწყებულიყო ეტაპობრივი ჩანაცვლება დაკარგული ნავთობის შრალი ტვირთებით. თუ ჩვენ ავიღებთ 2010, 2013, 14 წლის პერიოდს, მაშინდელმა რკინიგზამ ეს შეძლო და დააბალანსა დაკარგული ნავთობნაკადი შეავსო შრალი ტვირთებით. აქედან გამომდინარე, არ მოხდა შემოსავლების შემცირება, მაგრამ უკვე 2015 წლიდან დაწყებული დრემდე მენეჯმენტმა ვერ შეძლო ნავთობის დაკარგული ნავთობნაკადის შრალი ტვირთების ჩანაცვლება და მოხდა სინქრონული პროცესი, როდესაც ნედლი ნავთობი შეგვიმცირდა, შრალი ტვირთები შეგვიმცირდა. ამან ერთობლიობაში მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ დღესდღეობით შემოსავალი დრამატულად დავარდა, დღესდღეობით რკინიგზა არის წამგებიანი ორგანიზაცია. ციფრები ესეთია, 9 თვის განმავლობაში 2020 წლის პროგრამა 17 მილიონი მინუსია, ანუ გაიზრდება. შესაბამისად მოგებაზე საუბარიც არ იქნება და უკვე გარკვეულწილად დგება რკინიგზა ალტერნატივის წინაშე. ან პირველი, სოციალური მუხლები უნდა შეამციროს, შედარებაში მათ მუშა პერსონალის შემცირება, ან უკვე სხვა მიმართულებით არის შეკვეცოს ხარჯები. შეკვეცოს ხარჯების შეკვეცა პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ მუდმივი ხარჯები წარმოიქმნება და მუდმივ ხარჯებს ის ვერ შეკვეცავს. არის პერსონალის შეკვეცის შესაძლებლობა, რაც სოციალურ აფეთქების წინაპირობა, ან რაღაც სხვა აღონისძიება. ამას ემატება 500 მილიონი სესხის საპროცენტო განაკვეთ, ანუ 2022-ში გადახდა ვიწევს სრულად დაბალებით. ეს სწორედ აღნიშნეთ, რომ აქ არის ასეთი რამ, რომ ჩვენ 20-ში უნდა დაგვეფარა ეს თანხა, აღნიშნება და მოხდება ამას პროლონგირება, ალბათ 24 წლამდე და სახელმწიფოს მიერ უნდა მოხდეს ამის გასტუმრება და რამდენადაც მე 27 წლამდე არის საუბარი, რომ გადაიწიოს ამ სასესხო ვალდებულება, მაგრამ დოლარისა და ლარის შეფარდების ამ კატასტროფულმა გაქცევამ მიგვიყვანა იქამდე, რომ თითქმის 51% შემოსავლების აი ეს საბანკო მომსახურებაში მიდის, რაც პრაქტიკულად არტყუებს კინგზის ინფრასტრუქტურის განვითარების შესაძლებლობას და ეს არის ყველაზე სავალალო მდგომარეობა, იმიტომ რომ მარტო ნიანდაგის გაჯანსაღება, კაპიტალური შეკეთება არ არის საკმარისი, აუცილებელია ახალი მოძრავი შემადგენლობა და ერმავნების შემოყვანა. ყველა შემოჩნევია, რომ ჩვენ 60-იან წლებში გამოშვებული ვერ 10 და ვერ 11 ერმავნებით შემოდიოდ. ანუ რეზუმირება რომ დავაკეთოთ, მდგომარეობა არის ძალიან რთული და აბსოლუტურად გაუკვირველია საპარტნიორო ფონდის პოზიცია, რომ ის უკვე გამოთქვავს ისეთ ყარს, რომ გამოვიდეს საქართველოს რკინიგზის მართვიდან და გაუკვირველია, ვის უნდა გადააბაროს ასეთ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს, ეს ალბათ შეკითხვა და გაუკვირველია მისი ასეთი პოზიციაც. აი ამ შემთხვევაში, როგორც განვითარებულ ქვეყნებში და რიგ ქვეყნებში არის მიღებული პრაქტიკა, რომ სახელმწიფო ჩაერიოს და შესაბამისად სახელმწიფომ მოახდინოს გაჯანსაღება თვითონ სატრანსპორტო რკინიგზის, მაგრამ არის სხვა ვარიანტებიც, ხო? შესაძლებელია
Nu e chiar gândit că rămâne cu noi, pentru că noi trăim să facem spus să putem face alianțe cu companiile bine, să facem urat arări, să se tii companiile bine, dar arii să apasă economica, să gădă solidă, și să vă amintesc managementi, vreau să lupt tău funcția, să autorizat bazarit spui să am colapers, ei sunt mai întârziu managementi și ei sunt alos, mă gândeam tu ce e tichelit să facem spus bugetul ne dau apina, să spui al companiei să mă gândeam, chef să boli bugetul, tăm și trebuie să ne bazăm subsidia, zălian subsidia, mai ales da, este da, e prostorat, în companie, în sat, în companie, în sat, în romelice, în sat, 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 în Aranairi, Shemusavali, Kedanararis. Raspikrop, Titon, Rogurunda, Muhtas, este proces, imei, ce e tocmai napikrop, am să-mi dau acolo și repede. Nu punem revizia, structurul reformă. Reforma Zeda, Shemdek, cu Ethon, Digan, Chamo, Alibe, Bazeda, Ethon, Unda, Shemdek, privatize baze. Am avut, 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 am ჩვენ მოსახლეობა მიიღოს მონაწილეობა და არც დავკარგოს სტრატეგიული ბერკეტი და შესაბამისად ქვეყანას დარჩეს კინიზა ისე. Მე გამიზიარებ ჩემ მოსაზრებას. დავიწყებ სოფლიოს გამოცდილებით. Ასეთი დიდი სფეროს, როგორც სარგინიგზო სფეროს ში სტრუქტურული რეფორმები და განსახელმწიფოებრიობა ქვია, ეს არის განკურ რისკებთან დაკავშირებული. Ჩვენ ვიცით სახელმწიფოების ჩამონათვალი, სადაც დაიწყეს რეფორმა, მაგრამ უარყოფითი შედეგებით დასრულდა. Ამიტომაც ამ სახელმწიფოებმა და თუ ჩვენ მათ ანალიზ ჩავატარებთ მათი გამოცდილებით, მიგვიყვანეთ მნიშვნელოვანი დასკვნამდე, რომ ეს არის პროცესი, რომელიც უნდა დაიყოს გარკვეულ ეტაპებად და ამ ეტაპების დროითი ტევადობა დაახლოებით 8-10 წელიწადი მაინც უნდა იყოს. Ანუ ჩვენ თუ დავიწყებთ პროცესს, ეს პროცესი უნდა იყოს გეგმით გაწერილი, სინქრონული და დაახლოებით 8-10 წელიწადი უნდა გამოვა. Ანუ ეს ცილდება ერთ სადეპუტატო ციკლს. Bunăbunie, mi-am iubit cu un text, ამიტომაც არის რომ ქვეყნებში ვიზიტებს ჩვენ საუბრობთ ეს პოლიტიკური არ მოქმედებს და ისინი ზუსტად გაწერილი გეგმით მიდია. Რას ნიშნავს 8-10 წელი? Იმიტომ რომ ხშირად არის ოდესაც გარკვეულ ეტაპზე შეცდომები ან უარყოფითი კონტრ გონიძიები, გონ შედეგებია და შესაბამისად უნდა კონდეს სახელმწიფოს და კინგის მენეჯმენტს რომ გამოასწოროს და ამიტომაც არის ეს დროითი ლაგი პირობითად შერჩეული რომ 8-10 წელი. Magram, da, saidem da, scut. Meminda, va, tvarom, trez, garcauli, nacili, am samo șaurim, mi se razi ce hăciun sau, da, luati, celi, da, etapa prioba, garcauli, nacili, ali, șestul lebuli. Garcauli, nacili, orietas, ati, orietas, samesel și șestul, da, șent gumac, șestul, da, magram, ugur, ce aseti, trez, gerciun, aragoac, erc, sistem, sistema și araris, mucțeul. Chide, ismi se atișe, chitra, da, e, rodesat, s-a privatizat, s-a chitrebze gadala, garcoli perioade și am de dat, utitul exuț, mi-și am de dat, s-a tulos, chinic, s-a chemza de bunic, neba, zat, i kneba, că este ti compania romelic, șemova da, ce adevs investiția, sau nu șei scris. Am întâmplat, a care este ti gegma rom, pirul de tauze, s-a tulos, chinic, zat, pina surat, gradia, gafta, dar eu tulier, dumelme compania, me, politicul, politicul genul să argurii scop și ele, băci, tilo, tis, mezobes, esa ciroie, odes, da, mi se strategia, țara, s-o desat, nas gaacnia, am uitat, avze, somheti skinning za, tu hrši čaj, do sagaturu skinning za, se tu derepan splot. Da, a abhazeti skinning za, mi se hršia, ma še ude, da, nem, hari, marhu, žili, și mă ucidă să am regios, da, e kneba, Iranii, da, Indoetii, da, s-a rezervat, da, s-a spălit, mi se centralul regios și da, ce mi-a zis, este mi se citadi, oțneva, da, mizanic, am imatul, am gândit, de bai și mizan și
Compania misi care da să facem ceva, susi colat da ușurele. Este cineva ai noi trebuie naționali, scuă organizații. Am tu nu găsesc pina sună tot. Cladi, misi gire, misi ma gire bulă. Am văzut structură. Primul etapă era să scuă structurile gajansare, bătuitor su towers, ma companii, da ertit holdinga. Ce am ocali beba, este procesi, facturile da sule bulia. Ara, titon infrastructura da operație bine ați devenit kerzo sector și a gadasul America și țară scalcăuți la iserom studiisat gure bisarați infrastructura ați kerzo pire bisaris kerzo companie bisaris magnum ce am colaze ce am imaginat colaze nici nu noania ori gare mamă pirele ce am ciut europoli modeli romes Europa și apropiere bunda meure რამენაირად ჩვენ სტრუქტურული ცვლილებების სინქრონიზაცია მოვახდინოთ მეზობელ ქვეყნებთან ერთობლიობაში, რომ მათაც დაიწყონ ეს პროცესი. დღესდღეობით ყაზახეთი წინ არის წასული, აზერბაიჯანი უკან არის ჩამორჩენილი, მაგრამ თავისი ხედვა გააჩნია ამ მიმართულებით, რომ ჩაკეტილი კინიგზის მოდელია, უზბეკეთის ანალოგიურად ჩაკეტილია, მაგრამ ჩვენ ვერ გავექცევით. Თუნდაც სინქრონიზაციის modelul s-a dat greș, ce este ce nu s-a reușit să numească nu capsna. Capsna și golis cu prima, nu? Zare, zusta, tu nu gai ceros, rașe de infrastructură și nian da, ghi. S-a contactat bodzebi, cadacemi, hazebi, sadgurși, ulti, romelici, marta, sau cadacemi, e sau că e un da, aghinici hos, da, și de una zusta ce am aparat des. Nebismeri companii, nebismeri companii, modul și mat geologa sună mieții, stau și supali, dar și mi-e supreva. E si treba, sacartelul skin exist, modul și mat geologa, romelic, pirobitat, și azidan, zamoi, tu zici, da, sacartelul se gata, reps, e si treba, sacartelul skin exist, modul și mat geologa, tu pirobitat, azerbaijanis, modul și mat geologa. Matuna conde, tanabari, dar și mi-e sașoareva. Când azi gava partovă, dar dacă dașe bași guri scopi masno, satare pe politica romelic arsebos, i cum ai fost sau că gamu opili infrastructuri sargeblobis tarifi. Infrastructuri sargeblobis tarifi, nu ai fost kvela companii stis etnaeri, al nu ai fost gansoeba, sakartvelos kinix disasus, al nu ai fost gansoeba uzbeketis, al kazaketis kinix disasus, al nebismieri companii stis. Ai drept drobit. Radganat, ertatari, șercmuri, sakartvelos kinigza da infrastructura, iz gadam zidaus, azvers am ori erteulis agredirebul, gaetianebul, tarps. Arada, mașeuzmia, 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 gargoucina, test tarifis, valideba muachtino, saha, mischelcia infrastructura, mischelcia mozdravișe mangeloba, da, gwerdze mosul, gadam zidaus, სხვა ტარიფი მისცეს და მან სხვა გამოიყენოს. ამიტომ ის ყოველთვის მოგებულ მდგომარეობაში რჩება უცხო სხვა გარეშე გადამზიდავებთან მიმართ. უფრო დეტალებში რო ჩავდოთ. ამიტომ აუცილებელია იყოს ზუსტად გაწერილი სატარიფო პოლიტიკით, რომ საქართველოს კინიგზის
მოძრავში მარგელობას გადამზიდავს ვინც იქნება აქ ისეთივე ტარიფი როგორც აქ უცხო გადამზიდავს და ნათელი იყოს წინასა რას გადაიხდის ბუნებრივია და ეს ბუნებრივია რა თქმა უნდა ხარჯ ნუ ეხა ევროპას და ქვეყნებს რომ ინვესტორებს რომელსაც დაუშვა ტვირთის გაატანა გამოტანა ჭირდება კომპანიის უბრალოდ მას ჭირდება გამჭვირვალე და უშვა ხარჯი რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მე დაგეგმოს შევეხები შუალედური კომპანიების ასეობა კიდევ ამძიმებს აი ამ ბურუსით მოცულ სიტუაციებს ანუ პირველი ეტაპი ეს არის ზუსტად გასამიჯნი ანუ მაგმიმართულებით ბნელა Ამენ სატარებო მიმართულებ შეიძლება რა თქმა უნდა ეს ითქვას რა თქმა უნდა ეს უნდა გამოსულოს ეს ერთმანეთობა გაიყოს თავისი აქტივები უნდა ზუსტად რა თქმა უნდა, აქ სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაზე თავისუფალი დაშვების უფლება ეს პარლამენტის მისაღები კანონია, მან უნდა მიიღოს ეს კანონი, არის კიდე ელმაუნების თავისუფალი დაშვების შესაძლებლობა, ანუ არის რიგი კანონთა ჩამოსასწორი, რომ ის ინიცირება საკანონმდებლო ორგანოს პრეროგატივა. როგორც კი ჩვენ გავყოფთ და უკვე თავისუფლად ვიწყებთ ფუნქციონირებას და დაშვებული ხვავს უკვე სხვადასხვა ოპერატორების შემოსვლა სარკინიგზო ქსელზე, ეს უკვე მეორე ეტაპია ფაქტიურად, პირველი ეტაპი ჩვენ გავყავი, პარალელურად იქნება დამატებითი ორგანო, რომელიც არის სახელმწიფო მეთვალყურე, რამდენად თავისუფლად ხორციელდება სხვადასხვა ოპერატორების დაშვება, ხომ არ არის კანონის დარღვევა, ეს არის ობიექტური ორგანო, რომელიც აკონტროლებს ამ სიტუაციას. სფეროში უსაფრთხოების დაცვა ევალება და დღესდღეობით საქართველოს შიგნით არის ეს ორგანო და აბსოლუტურად წარმოუდგენელია რაიმე დაზიანება უსაფრთხოების კუთხით რომ მოხდეს, გაამტყუნოს თავისი ყოველთვის ის გარეშე ორგანოს და თუ დაქვემდებარებაშია მით უმეტესად ხომ რა თქმა უნდა დაქვემდებარებაშია სადღეისოდ ანუ აუცილებელი არის გარეშე ორგანოს ფუნქციონირება რომელიც ლიცენზირების საკითხსაც მოაგვარებს თავისუფალი დაშვებისას მეთვალყურეობისას როგორც კი ეს ეტაპი გაივლის ეს დაახლოებით სამი წელი მაინც სამი ოთხი წელი შეიძლება იყოს უკვე შეიძლება ვისაუბროთ რა თქმა უნდა კიდე ერთი მძიმე საკითხია სამგზავრო გადაყვანების თემა რადგანაც ეს წამგებიანი ბიზნესია და რთულად წარმოსადგენია რომ პირობითად ბათუმის მიმართულების გარდა ჩვენ ვიმე ინვესტორი ან ვიმე შემოვიდეს ეს რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა გაყიდოს ეს სერვისები მან უნდა დააფინანსოს როგორც სოციალური პასუხისგებლობა აიღოს ამაზე ეს თემაც არის იმიტომ რომ ბიზნესზე ორიენტირებული კომპანია ყოველთვის იტყვის რომ მე ეს სფერო ჩამომაცილებ ამიტომაც ეს უკრაინაში აი მიდის ეს ნაბიჯები და ხდება ამ სფეროს ჩამოცილება რა თქმა უნდა დრო სჭირდება სხვადასხვა ვარიაციები არსებობს აი ამის შემდეგ უკვე შესაძლებელია ზუსტად დაიწეროს ის საპრივატიზაციო მიმართულება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამო ლიანდაგი უშუალოდ ინფრასტრუქტურა სახელმწიფოს გამგებლობაშია მისი მოვლა შენახვა ეს ინფრასტრუქტურის ჩეს უნდა დარჩეს მუდმივად უნდა დარჩეს ამიტომაც თუცა პრივატიზაციაზე საუბრობ ზოგს გონია რომ აი რაღაცას ვყიდით არა არაფერი არ იყიდება ლიანდაგი და ინფრასტრუქტურა მუდმივად სახელმწიფოს მასშია რა ქვია გამგებლობაში ჩეო ხოლმე მასზე ოპერაციები გადადის მასზე ოპერაციები მოძრავი შემადგენლობა ჩვენ შეგვიძლია ეს გავყიდოთ ეს მოძრავი შემადგენლობა მიცეთ უფლება სხვა მიყიდოს სხვა ქვეყანაში თუნდაც ლიზინგით შემოიყვანოს სხვა მოძრავი შემადგენლობა და იაროს ამ ჩვენ შეიცვალოს მენეჯმენტი ხო რა თქმა უნდა უცნაურია შეიცვალოს მენეჯმენტი ხა ეს ის ბანალური თემა და ის ჩვენ ის აქტივი რაც გაგვაჩნია უკვე შეგვიძლია ამის ერთ ჰოლდინგად ჩამოყალიბება მოძრავი შემადგენლობის სახით დეპოების სახით ერთ ჰოლდინგად ჩამოყალიბება და უკვე აი აქ უკვე მესამე მეოთხე ეტაპია რომ რაღაც გავიტანოთ ბირჟებზე ეს ბირჟაზე ეს აქტივი უფრო არა უდიდესი ნაწილი გავყიდოთ არამედ მიზერული ნაწილის გაყიდვით თუნდაც 59% გავყიდოთ რომ მაინც ჩვენ ხელში იყოს იმიტომ რომ მაინც ის არის რთული ამიტომ და შიში რისი შეიძლება იყოს თუ დაუშვათ სარკინიგზო ლიანდაგი დაუშვათ რაც
risi ageba da tsageba da ushtkhovze ise ro tvak tvalebshi ar sheizleba ushtkhovshi shishi reisi sheileba ikos ro 100% gaiqitos imozravi saoperatsiyo arsebos mekh politikuri mashi armina gadavide magra ხშირად არის რომ კერძო ფლობელობაში შესაძლებელია მას კონდეს აი ეს მომენტი შეიძლება თუ ის ფლობს აქ კლიენტ ინფრასტრუქტურასაც და არის ისეთი კომპანიები რომელიც სხვა მიმართულებითაც ფლობენ შესაძლებელია აქ მოახდინონ დაუშვათ პირობით ტარიფების გაზრდა და თვითნაკადის მოზიდვა აქ ვეღარ შედგება თავის მეორე დერეფნით მიეცეს საშუალება თვითნაკადების გადაადგილებას მაგალითად ამას ნავთობის კომპანიები მართავენ როდესაც ფლობენ ნავთობ ნაკადს ფლობენ შეიძლება შემთხვევაში ინფრასტრუქტურას ყოველთვის ვაჭრობენ ეუნებიან რომ დამიკელი ტარიფი ჩინაურ შემთხვევაში მე იქით ხარეს გადავალ მე იქნება იმას ეტყვის მეორე დერეფნის მეპატრონის დამიკელი ტარიფი თორე მე აქ გადავალ და აი ესეთი მომენტები არსებობს და ამიტომ შეიძლება ძალიან დაბალი ტარიფის მიიღოს და ეს ამის არსებობაც არ არის გამორიცხული გასაგებია და რაც შეიძლება ხო მენეჯმენტით ყველა დავუშვათ არ თქვი იმას დაკავშირებით რომ ჩვენ გვჭირდება თუ არა გავყიდეთ 49% ხო ამ ყველაფრის რაღაც ეტაპზე ხომ არ ჯობია დავუშვათ არის გამოცდილი კომპანიები თუნდაც ამ მიმართულებით რომელსაც აქვს გამოცდილება მართვის და აქვს სხვა სხვა ქვეყანაში აღებული ეს მენეჯმენტური დავუშვათ შრომა და გამოცდილება ხომ არ ჯობია გარკვეული პუნქტი დავუშვათ ჩაიდოს რომ შემოვიდეს ესეთი კომპანიები და მათმა განახორციელოს მენეჯმენტი იმიტომ რომ შემოიტანს ინოვაციას და შესაბამისად იმიტომ ეხლა ამ გამოსახილიდან ცოტა მიჭირს კონკრეტული და დეტალური პასუხის გაცემა იმიტომ რომ რაღაც ეტაპები არ არის გავლილი და ჰიპოთეტიურად რაღაც მეოთხე მეხუთე ეტაპზე ცოტა რთულია საუბარი მაგრამ ზუსტად შეიძლება ჩამოყალიბდეთ რომ განკუთვნილად აუცილებელია ფინანსური მდგრადობის მიღწევა და ამის შემდეგ უკვე პროცესის გამჭვირვალე პროცესის დაწყება. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ხაზგასასმელია სახელმწიფო უნდა ზუსტად ჩამოაყალიბოს ეს გეგმა. დროში გაწერილი ეტაპურად ჩამოყალიბებული რა ხდება პირველ ეტაპზე და აუცილებლად საკანონმდებლო ჩარჩო უნდა იყოს და დატანებული ამ გეგმასთან თუ რას ვაკეთებთ საკანონმდებლო ჩარჩოს საკანონმდებლო დონეზე. წინამდებარე შემთხვევაში ეცეთრა აი პრაქტიკულადაც რომ გაიცავს დემანდერ მენეჯმენტს ის ყოველთვის თავს დაიცავს მე არავარ წინააღმდეგი იყოს სტრუქტურული რეფორმები მაგრამ ეს სახელმწიფოს პრეროგატივაა მე ვარ ამ შემთხვევაში დაკირავებული მენეჯერი და მე ვასრულებ იმ პროცესს რასაც ვიე გადაზიდვითი პროცესი მაგრამ გადაზიდვითი პროცესი ამიტომ არსებობს ესეთი რამე რომ სახელმწიფოს პასუხისგებლობა არის ძალიან მაღალი აი ეს მინდა რომ ხალხი შემიერი. და რაც შეეხება თვითონ პრივატიზაციას და გაყიდული 49% თუ რამდენსაც დავუშვათ პირველ ეტაპზე გავყიდით ამ შემთხვევაში თუ გიფიქრიათ ჩვენი მოსახლეობის ჩართვასთან დაკავშირებით როგორ შეიძლება მოსახლეობა ჩაერთოს თუნდაც ჩვენ არ გავაჩნია ბირჟა ხო განვითარებული ერთი საშაორმე უფრო მეც ვაჭროს ვიდრე ჩვენი ბირჟა და აქედან გამომდინარე ჩვენი მოსახლეობის გამოცდილებაც კი ამ მიმართულებით ძალიან ცოტა არის და მიზერული არის ხა რაღაცა ძვრები არის მაგრამ საკმარისი არა და მოსახლეობამ როგორ შეიძლება ჩაერთოს და გახდეს მესაკუთრე ამ კინიზის თუ კიდე კიდები და განმეორო რომ ჩვენ ხო პროცესს ვახტებით და ცოტა რთულია ახლა მე ამ ეტაპზე მაგრამ ის გარემოება რომ კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბება ბირჟის გარეშე წარმოუდგენელია ეს აქსიომაა და ჩვენ ამას მალე მივხვდებით და უფრო მნიშვნელოვანია ეს ამ ბირჟის აუცილებლობა რომ ნებისმიერ კომპანიას შეეძლოს თავისუფლად განათავსოს ბირჟაზე და აქციი თავისი აქციები ეს აუცილებელია იმიტომ რომ ეს ორი მომენტი კონკურენტული
concurentul lui care mă, sau să văd să-l și eu mă oană. Să business gărăși colăți am mă utgă nevoie. Ok, și în de ghetapie, tu rugă ce ai tubă, pirobită, kinic zeli, nu mă zis, ametie tăs kinic zeli, rugă ce ai tubă. Și da, interesează, pirobic și rat, cum, ma tu s-a zis, niște lăvani. Și da, interesează, ia vorbim mult. Ce-o tabi, zimeți ar mă utgă nevoie, ma tu, da, ma ne bistă. Stau mă urmă, mă urmă, mă urmă, mă urmă, ეს ყოველთვის ის არის რა ქვია არამედ სოციალურ სამეთ რაღაც არჩევნებზეც რაღაც უარყოფით დისონანსის გამომწვევი ამიტომ ნუ ზუსტად განემარტოს ეს არ იყიდება ეს რჩება სახელმწიფოს გამგებლობაში რკინიგზა ინფრასტრუქტურა ეს მათია არავინ არ არწმენს უბრალოდ პროცესი გვინდა წავიდეს იქითკენ რომ კონკურენტული გარემო იყოს და ის ელმავალი რომელიც უკვე 50 წლისაა და რიგ შემთხვევაში 60 წლისაა იმის შეცვლის აუცილებლობა და ვერ შეცვლის იმას სახელმწიფო რომ არ გააჩნია ეს ფინანსური საფრთხეები თუ არ მოვიზიდებ გარეშე ინვესტორი და თუ არ მოხდა ამის სხვანე გაჯანსაღება და ფინანსება და ეს ბუნებრივი ნუ ერთი ვარიანტი ძაა და ეს თაუცილებლობა პასუხი იმიტომ რომ მიჭეს ახლა ამ ტაიზონს ჩაათვა არა საკმარისად შეთ უბრალოდ მე გარკვეული შეხედულება შეიძლება გაგიზიაროთ რომ თუ დაუშვათ შესაძლებელია და რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ რაღაცა პროცენტი თუნდაც მაგალითად 20-25% საწყის ეტაპზე მოხდეს მოსახლეობის ხელში უფასოდ უფასოდ კი რადგან ჩვენ ამოდივართ იქედან რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი მოსახლეობის ეს არ ამარტო პოლიტიკური, არ ამარტო უბრალოდ აქ კინიგზელების ხელში. როგორ? პირობიტად კინიგზელების ხელში? მათ შორის. ხო, პირველში. პირველში, მაგრამ მათი საფრთხეა. მათ შორის კინიგზელების ხელში, ასევე სხვა მოქალაქეების ხელში. და გამოიწვევს ჩვეულებრივად მოთხოვნას შექმნის პირველში ბირჟაზე. ბირჟის განვითარების. იმიტომ რომ არსებობს ფასიანი ქაღალდი, მაგრამ არა გაქვს ადგილი სადაც უნდა გაყიდო, ხო? ანუ პირველ რიგში აუცილებლად განკერძოება, მოქალაქეების ხელში გადასვლა და მოქალაქეები თვითონ მოთხოვნა წამოვა. მოკლედ, ჩემ მე და ჩემ სამეგობრო, რომელიც ფიქრობთ ამ თემაზე, გვაქვს გარკვეული მოსაზრება. მივესალმებთ, რა თქმა უნდა. ყველა იმ მოსაზრებას, რომელიც პრივატიზაციისკენ მიდის, იმიტომ რომ განვითარებული ქვეყნები დგას კერძო საკუთრებაზე და ისინი ქმნიან შემდეგ უკვე განვითარებულ ობიექტებს და შესაბამისად იზიდავენ გარკვეულ თანხებს. ჩვენ ვფიქრობთ ესეთნაირად, რომ რადგან ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან და რადგან ამ ქვეყნის მაცხოვრებლები არიან და ეს ქვეყანა მისი არის, ამიტომ ამ ქვეყანას უნდა ფლობდეს ის როგორც კერძო მესაკუთრეს და მას უნდა ქონდეს ბერკეტი თვითონ ამ ქვეყანაზე და არა ისე რომ საბჭოთა კავშირის დროს მოქალაქეები ჰაერში დატოვა საბჭოთა კავშირმა და შესაბამისად უფრო მართვა ადვილი იყო და ყველანაირი კერძო საკუთრება ჩამოაშორა მას და შესაბამისად ეს ხალხი უკვე ფორმალურად იყვნენ ქვეყნის ქართველები ამ შემთხვევაში ქვეყნის მოქალაქეები, ხო? Ну, არა მარტო ქართველები, ზარ მოქალაქეები. ფიქრობთ ესეთნაირად, რომ 75%-ის უფასოდ გადასვლა ჩვენს მოქალაქეების ხელში და 25%-ის გატანა საერთაშორისო ბირჟაზე, რომელიც შექმნის გარკვეულ ფასს პირველივე გაყიდვით. Და შემდეგ თითოეული მოქალაქე გახდება დაუშვათ გაიყიდა რაღაცა ფასა $5 და თითოეული მოქალაქეს აქვს 1000 დაუშვათ ამ შემთხვევაში აქცია სიპირობიტად ვიძახი შესაბამისად უკვე $5000 მფლობელი არის ეს მოქალაქე მაგრამ შემდეგ უკვე გარიგებიდან ბირჟაზე რაც მოხდება უკვე შესაბამისად ხო შესაბამისად უკვე მისი ღირებულების ფასიანი ქაღალდი ექნება ამ მოქალაქეს მას შეუძლია გაყიდოს ივაჭროს ამითინ და ასე შემდეგ მაგრამ რაც შეეხება თვითონ ხა მაინტერესებდა ძალიან კარგად ჯაშალეთ თქვენ რომ აქ სტრატეგიულ პრინციპში ობიექტებს ჩვენ არ ყიდით ობიექტს ლიანდაგი არ იყიდება და არ იყიდება ის რაც დაუშვათ ბერკეტი ექნება თუნდაც მაგალითად ჩვენ წეს ამ შემთხვევაში რუსეთი და შეიძლება ეს ინტერესი შეიძლება კონდეს სხვა ქვეყანას მეგობარიც იყოს ხო მის ხელში რამე ბერკეტი რომ რაღაცა მანიპულაცია და შემდეგ უკვე ქვეყანას დაემუხროს გარკვეული
ზიანი მიიღოს. Აი ასეთ სიტუაციაში ძალიან მისაღები არის ფაქტურად ეს მოდელი, რომ მოქალაქეებმა მართოს თუნდაც. Მე რომ შესაძლებელია მოქალაქეების ხელიდან იყიდოს უცხოელებმა, უცხოელმა ინვესტორებმა, და შესაბამისად თუ ის დაფინანსდება და აუცილებლად დაფინანსდება და მოქალაქეები თვითონ შექმნიან მენეჯმენტს უცხოელი, ეს იქნება ექსპერტები თუ ასე, რადგანაც ასეთ საუბრობდი წენაზე, საუკეთესო მენეჯერი ები შემოვიდეს აქ და მათმა მართოს ეგ მოთხოვნა ქვემოდან იქნება მოსახლეობის მხრიდან. Ну, რა თქმა უნდა, გადანაწილება ერთ ადამიანის ხელში შეიძლება მოხდეს გარკვეული ფაზიანი გაღალდების, მაგრამ ეს ბუნებრივი პროცესია და ეს ხდება განვითარებულ ქვეყნებში. Ну, აქედან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, დაუშვათ, ეს მოდელი რამდენად იმუშავებს თქვენი გადასახედით, ამ შემთხვევაში ეთანხმებით თუ არა მოდელს და რა ცვლილებას დაუშვათ შეიტანდით? Მე მიჭირს კიდე ერთხელ კიდე გავაგრძელო, მე უფრო ტექნიკური ასპექტების კუთხით შემიძლია გავმახვილო ყურადღება, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ რა სამივალთ ეს უკვე პროცესის გაძლიერებაზეა დამოკიდებული და შესაბამისად ამ გამოსახედიდან ნამდვილად მიჭირს გითხრათ, რა პროცენტი შეიძლება იყოს, მაგრამ ის რომ ეტაპობრივად უნდა გავიდეს ბიჟაზე და შესაბამისად მოხდეს მისგან თანამედროვე დაფინანსება, ეს ჩვეულებრივი მეთოდია, მიიღოს ეტაპები. პროცენტის თანაფარდობა ცოტა მიჭირს. ხო, არა, პროცენტის თანაფარდობა ჩვენ ვერც ვიტყვით, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი პროცესია. დიახ, გასაგებია. რა შეეხება მეორე საკითხს? სომხეთ-აზერბაიჯანის მოლაპარაკების ერთ-ერთი პუნქტი მათ ტერიტორიაზე არსებული სატრანსპორტო დერეფნის ამოქმედებას ითვალისწინებს, რომელიც ამჟამად დაბლოკილი არის. Როგორ იმოქმედებს ეს ნაბიჯი საქართველოს სატრანზიტო პოტენციალზე, რაც ფაქტურად ყადაღებული თემა, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე ტელევიზიებში და ყოველ მეორე ამაზე საუბრობთ. ამიტომ ეს ძალიან საინტერესო არის ჩვენი მაყურებლისთვის. Am შეკითხვას პასუხი რომ გავცეთ, ორი მომენტია გასათვალისწინებელი. Პირველი, რამდენად შეძლებენ ჩვენი მეზობელი ქვეყანა ან ქვეყნები აი ამ ინფრასტრუქტურის დაფინანსებას. Ეს არის ურთულესი ინფრასტრუქტურა, საუბარია აზერბაიჯანის, სომხეთის დამაკავშირებელი რკინიგზა, ეს არის ურთულესი თავისი მთაგორიანობით, დღევანდელი მდგომარეობით ის პრაქტიკულად მოშლილია და გამოსულია წყობრიდან. ეს ერთ წელიწადში და ხუთ წელიწადში ამ ინფრასტრუქტურის აღდგენა ვერ ხდება. ამიტომ გარკვეულწილად სირთულეებთან არის, ანუ ინფრასტრუქტურულ სირთულეებთან არის დამოკიდებული. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ვისაც ამ შეკითხვას პასუხი გავცეთ, ჩვენ კარგად უნდა წარმოვიდგინოთ, რომელ თვითნაკადებზე გვექნება პერსპექტივაში საუბარი. ამიტომ ეს კუთხე უნდა ჩავშალოთ კონკრეტული თვითნაკადების თვალსაზრისით. იმიტომ რომ აპრიორი ჩვენ დავუშვათ, რომ ინფრასტრუქტურა აღდგება, მაგრამ აღდგება სადღაც 5-7 წლის შემდეგ, თუ ეს მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანის მოწადინება დიდია, ჩვენ გვაქვს მაგალითი, როდესაც ბაქო-თბილისის რკინიგზა, რომელსაც აზერბაიჯანი აფინანსებს, დღესაც დაუსრულებელია და მუშაობს სატესტო რეჟიმში. ამიტომ ერთია რაღაც ყოლა ფინანსური და მეორეა მისი განხორციელება, რამდენად დროში გაწელილი შესაძლებელი. ამიტომ ჩემი განგარიშებით 5-7 წელიწადი მაინც ჭირდება, რომ რაღაც ასეთი თარგი მაინც გქონდეს ამ რკინიგზის. ეს რკინიგზა თავისი კონფიგურაციით მინდა ვთქვა, რომ არის შემოვლითი. Თუ ბაქოდან თბილისის გავლით პირობითად შავი ზღვის პორტებს წარმოვიდგინეთ, სწორი მიმართულება რუსეთიდან ბაქოს და სომხეთის, ეს არის ისეთი მარკუჟი უნდა გაკეთდეს და დაახლოებით 400 კილომეტრით გრძელდება. ამიტომ თაგორიანი, კი ბატონო, ამიტომ ჩვენ ესე უნდა წარმოვიდგინოთ, რომ თუ ბევრი თუ არის დაკიდან გამომდინარე, ზუსტად უნდა გავსაზროთ, თუ სომხეთს მიეცემა საშუალება, რომ ჩამოყალიბდეს სატრანზიტო ქვეყანა და მასზე გაივლის ტრანზიტი, აქ საუბარია პირველ რიგში ირანის ტრანზიტი, ანუ ირანიდან ჩასახული თვითნაკადი, ან ირანის სამხრეთ ნავსადგურებში ბენდერ აბასიდან, ან ბენდერ ემამ ხომეინიდან წამოსული თვითნაკადი თუ შემოვა ირანში, გაივლის სომხეთს და წავა პირობითად თურქეთის მიმართულებით და სომხეთი სატრანზიტო ქვეყანა იქნება, რა თქმა უნდა, ეს
are sașișnoeba, nu ce în gargoli tu în academie dau ca. E sau bari în tu în academie, nu mi-l dres drobi. Pita de potis n-au sat gurși modis, da, șemdic midis somheci. Dres drobi. Mă tu ești gizagaxni, nici mai ișeva Iran și da, Iran și șemdic trava somheci ian, binobitat, Azerbaidjan și. Ești nakadi dau ca. Magam, tu ce sau barba, Ruseti dan, an Kazaheti dan, arabe, es ori sahem ti poți spera ze zitadi magenerii rebeli tu în academie, tu asta să zic, cu ecle, tu es tu în academie, iar sebe, magenta Ruseti dan, Kazaheti dan, centralul lui Azi, sua regiune, bine, Uprijania, da, amati sa amtuti sabula u danish nu leba aris, an Turketi, an Europis mi matu leba, is aiuta șemtuași, argaiulis, șemuliti, Azerbaidjani, somhetis, care nu există dacmare. Anu, ești nakadi, ce ar da pe cargem? Ești ar da pe cargem? Kide gimeole, tu sam somhetma, jurfis gasasulši, kaketa, saimedo sa transporto kwanzi Iran tag, mașin, adurit samo sad genia rom, indoeti dan, Irani dan, tu ești nakadi, romel, hipotetiura, garko, uli periodi, și de fapt, anaklis, nam sad gurit, și un nat samo suli, cum agram, ești proiecti, ce džurobi, da, da, hurulia, da, huruli tema, mașin, ce e bun, acat, upirate soba, migobo, magram, drept de obit, sunt ca și tu garda, exa, sa tranzito, cu ecana, bune brevie, ce e amas, dau carcaut. Sau bani, kide și leva, gau axelot, sa automobilul transportit, rusetina, horblis, sunt ca și transporti rebaz. Bune brevie, ac alternativa, i kneba, kine exit, samul de la Azerbaidjan, Azerbaidjani somhetis kinizi chemovidis somhetistvis dankutnili khorbali magra sakartvelodan larsidan iseti moklia mokle manzilia somkhetta rom znela tsarmosadgenia da upe aprobirebuli gzaro znela tsarmosadgenia ro es khorbali chven davkargot shesadebelia es khorbali kinizaze gadavides da sakartvelos kinizam ise sheitaros somkhetze es upro realuria vidre rusetidan Azerbaidjani, gamul Ierusalim, sunt creștini și au idei de a se întreține, da, da, da. Eta de tip, mișto normal, tu ești dacă de la cereba, dau ca vot. Esaris, sunt creștini, export, importi, romelic, tu dați iranis gauli, ce să ne belie, cine ci tavi. Pirec, esaris, ți-i da mamușa e beli, ți-i da mamușa e beli, ți-i da mamușa e beli, ți-i da Aspilenti, da, se știe, romelis, hirebule, magali, sopliu, bazaze, da, ce zaline, da, interesebule, magali, hirebule, mistuit, magali, tarifi, ele, ce se va face, ce tu, niște lovani, e magali. Tu, somheti, da, Iran și Ikneva, da, s-a spus, nu ne vreau, am tu, da, ca, cine ți-a spus, și în coași, o promocle, manzini, Ikneva, vidrei, poti sporci, am avut, da, și de, da, tu, da, ți-a avut cine. Rezumire, baro, da, la tot, tu, tu ești nakadi, modis, Kazaheti dan, da, Ruseti dan, ce a dau cargaut, am tu ești nakadi, ești cuenia, ce tu ești, tu, somheti ikceva, sa tranzito, tu ești nakadi, sa tranzito, cu ecana, al arseos, al batobarom, ce ești nakadi, tu ești dau cargaut, da, mesame, ce ești nakadi, dobri, și reba dau cargaut, somheti se exporti, da, importi, romi, tu ești potis, n-au sa bui dan, modis, ai, modis, antom, Sane se roșeva geamot, s-a cartelus problema, aron, dictuit na cadeș, dau cargaut, ac arasevos. Când vizani are, supra, centralul de azi, regiunile, mă vizidu, traceu, metictuiti, actau s-a da, curicis n-au s-a pulis, dau lit. Ca să iubim. Da, bolus, cu ele expertem să următ o ce nept. Ce mi-e organizați pirate, ce mi-e organizați, aris postulate, bi șecrebili, o să izleba, cu el se strapie economic, urigan, uitare, ba mi ihces, da, ia pta că zel pulze romelic business, da, cu el ana, cu el se economica sa uitare, ia pulze, da, zel pulze, cu el am o cala, ki schelbi sa ți domnul baga izardus. Am izat vis, huti postulate, ia uiret, da, cu el expert,
dargi specialist, dargi trebuie să azi, să am asta dacă obșeie de pita, ucă, ramdei mi-a dat se mare, ce am zis, să am pit hoi sus, postulate sus asta. Pirueli, rad să auzi levele, da, ce ne-ai cu el înspis, riski magali aris, tu ai tonul să scrii gata se asta dacă obșeie de pita, mi-a tomat sari ce să vă amisi magali sa procentul gana cu eti, da. Nu am să imi atebe eronului bankis refinansire vizgana cuati romelice grzel seshebze mokvedebs. Eronului bankis refinansire vizgana cuati mă daiți jos minimum am de pirali rom. Maze tamat evoli pul, iar un procent, i-o zalien da bali. Să vă luați jamși. Anul comerțului bankis mie gacemului seshebze procent. Radice, hebam tavari, tazgoviti sistemul spiritual postulat, postulat neore postulat, se sare didi sa garantio sa hemcipo fondi șekna. Romelic pactirat arsebobs, magram auzilebelia turai mehel și heleci pe basa hemcipos, da, au sami resursi, a ketke mimartos. Amas damate boli sa pensie fondi și arsebuli acumulire boli tanha. Meore este aici, investiția bancii, spondișe mohoana, rad să mă opțem să șoale basroma, upromitată și mă uite să zia pianist, să schebi, da, mohtes, helemul, am șoft, va și concurența izgață, va adgilobri sa bancul sistemul ze, da, mesam, mei oprosat, mei od hesaris, a seba arsebuli credite, zi, omezi, alien magal procente, și are ca cemule, misiile structurizația, da, bolos, upaso privatizația, paralel, imitom rom uzumul copis sa șoaleba mieces, hnosa hleobazda, es uzumul copa condes mat, radian SSH, ia pata iros, da, ce s-a pamsat, gana horțirot iz business, gana horțirot iz business, tundați da apine un startup, tundați arsebuli business, tundați asiani ca al de bicidos, da, ce s-a pamisat, man, ce cunoați uzumul copilului, tauisi, iradic, ezo coneba, business, da, tauleba. Nu, es a risit, da, tuti postulat iz gana șetkeva, didi sa garantie, o să acum ți-o pondi ce cunoați, ai investiții o banchi, spondi ce mohoana, mesame, arsebuli care te-au zis structurizație, erau în banchi, se finanțe. Că n-a crețit minimul de acolo, dar upa s-o privatizația romelic, o zume cu pas, mi-a crețit. Atunci, și hedul eba, am camitare, mi-a zgig, mă sunt dacă am și s-a interesat, a văd gheba ce, tu dați critici, mi-a martul lovit, obzanot, da? Am uitat ce am dat. Mi-a crețit și sincronul la tuna, gahorții, des, hutuie puncti. Absolut, paralel, paralel, sincronul la tuna. Da, sincronul la tuna. Mă magătat, veta hobby, am idgomas, rom, da, sahemci posroli, a gurga, rașim gomareos. Sahemci posroli, aris, sa garantuje fondi șekna, da, ce s-a bamisat, e sa garantuje fondi uzumel ops, im riske bișem cireba, zumelic, ce l-a uacni, pe canal și tundat, mă magătat, mă sa hleovis gadahti sunarie, nu baris, dalia, zalia, da, balida, ce izleba, a se vec, ide region și anul, ce intan, region și arsebului situație, a se vec și de sau mari gomare, baram gomare, ori teritoria factura na ce teritoriu obișnuim factura de ocupire boli guaps rom amis da ușor gada parvam uactinos im tauis tauzi agrebit am etapze me pirveli șemosul informații zdone zi datko onda mi vesel nu vilde da debite mă da datko onda amas unda opro detaluri ganșa da punct obrivat ganxi datko onda datko onda nertat ketil tini matloba. Păi, gledați să-mi spun, mă și eu să ne prom, ce mi-a dat să-mi spun, mă rog, atât, patonii, patat, ca care ești uile, este ia un curave, că calificiuri, orice, tau si gamus lita, tau si ceas lita, am imortul lebit, s-a transportat imortul lebit, e repris imortul lebit, da, s-a chinit zom imortul lebit, am specialist, ce am de patonii, pata, s-a transportat e repris cu lebit, centri, schemz, doaneli, hab Georgia, se experti, patonii, pata, ca care ești uile. Și în gata să-mi stumai, matluba, obzana visit cu nedroistul, ce-i bine, mă rog, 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 m